სხვაც შეგვიძლია ვყიდოთ. ზეგაც. ხო და ეს გადავდოთ ხვალისთვის და ზეგისთვის ამან ის 9-ზე ვლოგი კი დაიდო უკვე, მაგრამ მოგზაურობა არ დამთავრებულა დღევანდელი დღე. მოგზაურობა არ დამთავრებულა? მოგზაურობა კი არ დამთავრებულა. დღევანდელი დღე არ დამთავრებულა ხალხო, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ბევრი საქმეები გვაქვს. მაგალითად ჭამა ისო. ხო თქვენ თუ ფიქრობთ, რომ დანიაში საჭმელად ჩამოვედით, ეს ყველაფერი ესე არ იქნება და ბევრ რაღაცას მომიახლოვებთ, როდესაც შევიწყიდით იმ 60 დოლარიან რაღაცას, რომელიც სიურპრიზი იქნება თქვენთვის და განახებთ ყველაფერს და კანან უნდა. არა, მე უფასო მუზეუმები ვიცი და უფასო ადგილები შევისყიდოთ უფასოდ და უკეთესი იქნება. შენ ნიკა რო იქ არ აი მაღაზიაში შევიდეთ და რამე ვიყიდოთ. იდიოტ, კა. ძალიან კარგ ადგილას გქონდა სახლი, შენ უმადურო გამოყლევებული. ხო, ძალიან კაია. პოლონეთის ის ისტორიებს ვიხსენებდით და ამ დროს ცოტა ნოსტალგია მოაწვა. ახლოდან ნუ მიღებ ისაც რო ვზლა. მოკლედ რაღაცა. I just want აი სერჯობია. Right? რომ მივდივართ საჭმელად. საჭმელად კი არა, დასათვალიერებლად მივდივართ და შეიძლება იქ რამე საჭმელი შემოგხვდეს. დილა თავისთავად. იყო. ლიზი მაგ მაგ სერჯობს უკვე. ნიკა შენ მაგათ წერ. ოი, ეს რა არის? ფასებსაც გავარკვევთ. მე არ მომეწონა სასტუმროში ერთი ის, რომ აბაზარა ანუ ძალიან ცუდია. ხო, რანაირად მოდის წყალი. თვეთში გავწუწე ყველაფერი. ანუ და გარეთ რო ესწმეო, ანუ რა ვიმე რა. რო კრაუნ პლაზას იმას რომ არ შეუძლია ვინმე მაპი ჩართე, შენ გაქვს ინტერნეტი მაპი ჩართე და მიგვითითე. ო პრინგლს, პრინგლს. ან დროს რო უყარს მითითებ. და მოგცემენ. ცდო თუ არ შვიდი ღირსის ფასს გარდები და მე წინაზე ავიღე ჩვეულებრივი ფასი არ დამინახავს. რა? ფასს გარდები. ფასი კი გონა. იმენა იქ ვარ მაღლა. წყალი წავიღოთ. თქვენ აიღეთ, მაგრამ ეხლა ჩვენ კიდევ რომ მივიდეთ ცირცვუნია. წავა მოვწიოთ. და მიხდება მე კიდე წყალზე რომ გინდ თქვენ. ადამიანია ჩვენს უკან შეგვიძლია ვკითხოთ. ეს დააკაკვა. თურმე მაკდონალდი ყოფილა დანიაში კულტურული საჭმელი. რა? აუ, ია ყოფილა დაკეტილი მაშინ. აუ, მოდი შევარდეთ, რომ ვთქვით ესე Chinese ვართ და სუფრაზე დაგვეტინა. გვაქვს ჩვენი კარგი. არა დაგვჯამფან 1.50 არა. ესეთი არის ღამით ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. კოპენჰაგენი. Дорожения, братуха. დან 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 დან. წავიარეთ გამოვედით. გავკითხვა ერთმანეთზე, მე ესე უთხარი მერე რა. მერე დამიჯექა და გთხოვ, ოღონდ შენ არაფერი. ეს სილამაზეა. არ წევს, არ წევს. ძალიან ხალხმრავალი არის ახალ. ძალიან უფრო You look lonely. ავაკლეს, ვაკლეს. წავიდეთ, წავედით. არკადიას არ გავს? ყინავს, ყინავს, მეგობრებო. ისე. ანუ ეხა საახალწლოდ ხო იქნება სეილები? ბიჭო, მაგდა მამაცი თურმე ძალიან ფეშენებლურად თუ არ გაცვია, არ გიშვებენ, ესე გავიგე. კიდევ კარგი ჩვენ შეგვიშვებენ. ბოლო დღეა იყოს აქ დალასი და არაფერი არ მინდა. მაკდონალდი ვიპოვეთ საბოლოოდ და იმედი მაქვს ღია არის მეგობრებო, ეხლა გაგაგებინებთ ზუსტად. რა მოგენატრა საქართველოში ყველაზე მეტად? ანუ არაფერი არ მომენატრა, იმიტომ რომ იგივე მაკდონალდში და ბურგერ კინგებში დავდივარ და არაფერი ახალი არ მინახავს, ამიტომ ყველაფერი მომენატრა საქართველოს შესახებ, იმიტომ რომ არაფერი კარგი დენმარკის შესახებ არ შემიძლია. ხალხო ტიპები გვაბოდი შეიმერებენ იმენა, ანუ ან ქეროცი ან ფრი უნდა აირჩიო. 10 დოლარზე მეტი. რამდენი? 40 რამდენი? 59. 59 რამდენია? 12 დოლარი. 59 არის 7 და რაღაც დოლარი. დესერტსაც ვიმსახურებ რა, ძალიან Table first ვაკეთებ? რა? Table first. აი, ნიკა პირამი გადავხარე ყველაფერი. 70. მოკლედ ეხლა შემოვედით მაკდონალდში, სხვათა შორის მაკდონალდი ისეთი ძვირი არაა, როგორც ბურგერ კინგი, მაგრამ ბურგერ კინგი ხო ზევრდად საქართველოშიც ძვირი არის. საქართველოში Thank you. მაგრამ სად არის ჩემი ნაგეცები? ეგ არ გამისიო სხვათა შორის, გასინჯული გაქვს? ფილე რაღაცა. No. ბიჭი, შენ გასინჯული არ წუთი ნაგეცები არ მიყიდია? ამ ეხლა ნაგეცებით მივუთითე? არის ჩექში? არა, ყლეობა. მე ნაგეცებით. ამაში გადავიხადე 17 დოლარი რაღაც. მაგრამ ძალიან ბევრი ფრია. ქეთი, შენ რამდენი გადაიხადე შეცდაში? ორმაგი ჩიზბურგერის მენიუ მაქვს სტანდარტული. ის გასინჯე და ხალხს უთხარი, მე მგონი. ყველა კარგია. მე მგონია რომ ეს არ იქნება კარგი. საქართველოში ძალიან კაია. აა, გაქვს ნაჭამი? მე არ მაქვს. ჩემი საყვარელი ბურგერია. What? Bro, cheeseburger is the best one, bro. პირიქით. ანუ მაკის ჩიზბურგერს ხალხო თუ რამე ჯობდეს, ამდე მიწა. ანუ და ტაქსი დაემატა 25%. ხალხო ძალიან კაია. მართლა? თეა ვითომ უკვეთავს და ეხლა გაიპარებ და მოლს მოივლის და მოივლის და მოივლის და მოივლის. მინდა ნაგეცები, კაი ნაგეცები გავამატებ. კი დოლარებში გადაგახდები რა? არა. ყველაფერი პრობლემაა. თეა რა შევკვეცე და რამდენი გადაიხადე? შევკვეთე რაღაც ბურგერი პატარა, ფრი და კოლა. მენიუ და გადავიხადე 50. 50. მე შევკვეთე ორმაგი ჩიზბურგერი და კიდე ერთი ჩიზბურგერი და გადავიხადე 64. და ჩვენ დავარისერჩეთ და გავიგეთ, რომ ამათ დაახლოებით თვეში average ხელფასი ადამიანს აქვს 7000 დოლარი. ანუ წარმოგიდგენიათ ხალხო, ჩვენთან არის 1500 ლარი. და დაჟე ხო, ნუ ეხლა 1500 გაბრილი, გაბრილი. გაბრილი ან დროსავით. კაი, всё, ხო აქედან გავდივართ კოპენჰაგენში. მაქში რომ მუშაობ, მივიღებ 1000 დოლარი გაქვს ხელფასი. ჩვენ გეგმას დავსახავთ დღეს და ხვალიდან ისეთ მაგარ ვლოგებს შემოგთავაზებთ, ესეთი უინტერესო კი აღარ იქნება. მაგრამ ანუ რეალურად თქვენ ეს ძალიან გჭირდებათ, ანუ აქ რო ჩამოხვიდეთ ხო უნდა იცოდეთ სად უნდა გამოიკვებოთ. ხო და იმენა ქალაქში გავიდე. ანუ ქეთი ეხა იმას იძახდა, რომ მადლობა, thank you. Thanks. ქეთის თავი საქართველოში ეგონა, ქუთაისში. საქართველო მენატრება. კერძოდ რა გენატრება საქართველოში? ყველაფერი. აქციები? Free, ესე იგი. ეხა ერთი review მაქვს ეხა. მოკლედ, ანუ ხო შეგპირდით მე რომ Coca-Cola-ის review-ს ყოველთვის მოგცემთ, იმიტომ რომ ხალხი იძახის რომ ანუ საქართველოში არის ყველაზე კარგი Coca-Cola-ო და მე გადაგიღო ნიკა, ყოველთვის შეჩა ხარ და არასდროს ყოველთვის რა? აუ, ხალხი ხომ არ იცის რომ სინამდვილეში როგორ სიმპათიური ხარ ვიზუალში. ეს უყურებ. ანდრე იძახდა, რომ ისეთ სიმპლ ხარ, რომ მოდელი რატო არ ხარო? ეს რა მიმიკრა ერთი, ეს რა მიმიკრა? სხვა შორის დოლარი მაგში. სხვა შორის საქართველოში ანუ მაგში რამდენი დავხარჯე? 80 ლარი. მაკის ჭამაში დავხარჯე 80 ლარი. საქართველოში ბევრად კაი კოკაკოლაა მეგობრებო, მინდა გითხრათ, ანუ მილიონჯერ. კი კაცო. მაგრამ იქ აუ ეს დაიეტი არის. ანუ ცოტა რომ ხო, ჭამე ერთ წამი. ჭამე ძალიან კარგია. ძალიან კარგია. ფრი ზუსტად იგივეა რაც საქართველოში, 300 ლარს იმგა. აი მარნეული რო არ დაენა რა. მაკის ყველა სოუსი არის ყველაზე ცუდი რაღაცა რაც კი შეუქმნი. ფრი ძალიან ცხიმიანი არის, იმენა ეტყობა რომ გაზეთილი არის. ცხიმში იყო ალბათ. იმენა მილიონი ლარი გადავიხადე. ნორმალია. ეს ანუ ხალხო დააფიქსირეთ ეს რა არის. თითქოს ვიღაც ეჯდა ამ დროს. ჩემთვის მიხდები. როგორია აბა? ძალიან კაია. თქვენ რას უთქვათ, თქვენ რას უთქვათ? ძალიან კაია. მე ფრი ისე მომწონს. თე არის, აი ნამდვილი. მე ვიყიდე French fry dip. რადგან ნაგეტს არ სხვანაირად არ მეგობრებო, თითი ეფარება. მეგობრებო, ეს არის Grand Master Bing Burger. ბინგ ბურგერი? First bite. არა რა, აი. მოსაკლეობა. ნორმალი ბურგერი, ყველგან ნორმალი. იგივე არა. არა, კი, ეს ერთი იგივეა ხო, მაგრამ აი გემო მიზანი რაღაცა რომ. როგორც ფერია ეს ბიჭი? სხვა არის. ჩემს ყუთს ამდენი არ შეუძლია that's crazy. ძალიან ბევრი. ხვალ დილით უფასოდ შევჭამთ. ფასად არ მინდა გადავიხადეთ ფული. ხო, მაგრამ ეგ ფული უკვე გადავიხადეთ და აღარ იცვლება. ხო, ანუ გრან-მესტრის უფასოდ ვჭამთ. ანუ აქ უფასოდ ისვენებ. ო, მან ხო რო გინდა და ნახეთ ნუდისტური ანდრო მიდი, მიდი. ნუდისტების მაღაზია. ამ ქალს იცი ეს? კი, მეცი, ამ ქალს თქვენ. გამიგია ეს? ცოტა იჯდნენ. რა, ბაჰნე გაგიგია? კი. ჯერ არც ერთი მაღაზია არ მეცნობა, რაც კი შექვია. ზარა იყო იქ. აა. და Skechers. I like your sketches. I like your sketches. You like me magician. I like your sketches. და მოლს არ კეტავე? ტიპმა ზუსტად იგივე რაღაც იყო, რაც პოლონეთში იყო. ეს არის ბამბის ნაყინი. არა, აშკარად მაღლა. არა, შეიძლება დგა. გავიდის? თეა გავიდა და დავკეტოთ მერე. კაი, ყველა მინუთი ანუ Squid Game-ის თამაში ვითამაშოთ და კაცი უნდა შევ. რა სუნია? 무궁화 꽃이 피었습니다. მგონი ან რომ ჩაიჭრა. არ გავიკვირდი. არ გავიკვებია ხალხო. კოლა არ მინდა. რავი, კაი, მე შეიძლება წავალ. აუ ისე ბაზარი არა. ოღონდ მართლა გეუბნები. ცოტა ხან ვიარო. მიმართულებით. საით? წამო იქ. აუ აუ მალე იქით ძააბლელი ქუჩები არის. შევიყოთ ხო რა აქ იყო ვის გაუგე აქ ალბათ თვითონ დანიელებს ის არ ხო მაგრამ ანუ აქ უნდა ისე. აქ ორჯერ ვინახე ვიღაც ძაღლი რო გაიყვანეს რომ მოეჯვათ. ანუ ეგ ხო, მაგრამ მინდა გასეირნო, არ მინდა ეხლა სახლში. არც მე არ მინდა, მეზარებო, ვერ დავიძინებ სახლში და ჯობია ცოტა დავიღალოთ. ვითამაშოთ. ჩვენ სახლთან არ შემოვიაროთ საკონფერენციო ოთახებში რო შევიდეთ. ჩვენ უკვე ნახეთ ამაღლა? ყველაფერი. არა. მე სასწავლო დავთვალე, ყველაფერი მაგარია. მისწევს აი, და ვისაუბროთ. ქეთი რა არის შენთვის ყველაზე ისეთი რამ, რაც შეიძლება ბიჭმა გააკეთოს? ყველაზე სიგმობა რამ რა შეიძლება ბიჭმა გააკეთოს? ჩემსავით გამოიყურებოდეს. Sigma, sigma boy, sigma boy, sigma boy. Я прошу. აი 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 მოხდებოდი თუ რა დო ტქვია აქ. მეთქი ბოლტის აქვს. აი ეს ელექტროა. კაი, ჩემი დედასთან კეთი მე აბა კიდე რაღაც იყო. ჩუჩუარენა ჩუჩუა. წაო ტრამვაი მაინც ნახოთ როგორია. და ეს ტრამვაია ჩემი აზრით, ისე ბოლო რო გენერა და Tram. Tram. Sigma, sigma. აუ, აუ. ჰაი, ბიგ მოგებო. ნიკამ ეხლა დაიძინა. ეხლა არის ღამე, ჩვენ გვაქვს ნიკას ტელეფონი და ჩვენ ვუყურებთ All of Us Are Dead. All of Us Are Dead. ჯერ ეხლა პირველ სერიაზე ვართ და ჩემი აზრით მთავარ ქერაქტერში სატანა ჩასახლდა, მაგრამ მთავარი არ ხო, ნუ მოკლედ და დაგააპდეითებთ მოგვეწონება თუ არა. კი. ეხლა პირველ სერიაზე ვართ. Blink. სარანგეიო.